ქუთაისში ნესვიდან აღებულ ნიმუში ნიტრატების გადაჭარბებული რაოდენობა აღმოჩნდა. ნეგატივი დაინტერესდა, რამდენად კონტროლდება ის ნესვი და სხვა პროდუქცია, რომელიც ქუთაისში დახლებზე იყიდება და რა ინფორმაციას ფლობენ პროდუქტის შესახებ თავად რეალიზატორები. ექიმები ამოწმებენ თითქმის ყოველ ვირაში სამჯერ, ოთხჯერ, მაინც არავით არის მასეთი, რა ვიცი, მე არ შემხედრი, რომ გადამეტებული ქონებოდეს, მაგრამ ჩვენსაც, აი ადგილობრივს, ძალიან კარგი. ჩვენ იმერეთის ნესვიდას ადამიანი. იყო ახლა შემთხვევა, რომ ცოტა არის 60-მდეა დაშვებული. ყოფილა ასე 70-მდე, მაგრამ მეტი არ შემხედრი. ჩვენთან არ მოწმდება ნესვის ხარისხი, რა ვიცი. არ გამიგი. ნესვში არ ამბობ. ბაზარში თუ მოწმდება? კი, კი, ლაბორატორია, კი. პროდუქტს. არა, არასოდეს არ იყო ნესვში. როგორია პროდუქცია და რა რაოდენობის ნიტრატებს შეიცავს, ასევე უცნობია მომხმარებლებისთვისაც და აღნიშნული შესახებ პროდუქტის შეძენის დროს თითქმის საერთოდ არც ინტერესდებიან. არ ვიცი ახმე მაგის ის არა და არც არ ვიცი არ ყიდულო მე საერთოდ. სურსათის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ შედეგის შესახებ უკვე ეცნობათ ბიზნეს ოპერატორებს და მათ დაევალათ პროდუქტის ბაზრიდან გამოთხოვა. ჩავატარეთ არაგეგმური ინსპექტირება და ინსპექტირების შედეგად კრიტიკული შეუსაბამობა აღნიშნულ ბიზნეს ოპერატორთან არ გამოვლენილა. არაკრიტიკულ შეუსაბამობებზე მივეცით გონივრული ვადა და დავავალდებულეთ ბიზნეს ოპერატორი გამოიკვლიოს ნიტრატების შემცველობაზე ნესვის ორი ნიმუში. სურსათის ეროვნული სააგენტო ხილბოსნეულის კვლევას ნიტრატების შემცველობაზე აგრძელებს. ყველა ჩატარებული კვლევის შედეგის შესახებ საზოგადოებას ეცნობება. აღებული ნიმუშების კვლევა აკრედიტებულ ლაბორატორიებში ტარდება. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისთვის.